განახლებულ ბაგრატიონ ჰოლში კიდევ ერთი არაჩვეულებრივი საღამო გაიმართა სტუმრების წინაშე. ამჯერად ზუკა ხუციშვილი და ჭოხოები ბენდთან ერთად წარსდგნენ. საღამოზე სიმღერები ნატო გელაშვილისა და ნიკოლ შოუს წევრების შესრულებითაც გაჟღერდა. შეკრებილ საზოგადოებას საშუალება ჰქონდა ბაგრატ ბატონიშვილის სამზარეულოს წიგნის მიხედვით შექმნილი უგემრიელესი კერძები და კომპანია ბაგრატიონი 1882 ცხრიალა და წყნარი ღვინოები დაეგემოვნებინათ. არაჩვეულებრივი ახალი სივრცეა, სადაც ძალიან მაგარი საღამო გავატარეთ. მე, ლუკა და გიორგი ჭოხონელი ძებმა, ნატო გელაშვილმა, გია ნიკოლაძეს აქ იყო დღეს და მოკლედ ძალიან მაგარი საღამო ჩატარდა. მართლა ძალიან დიდი მადლობელი ვარ, რომ რაღაცნაირად ესეთი საღამო მოხერხდა. სილამაზე ხდება აქ, ძალიან ბევრი ლამაზი სივრცეა, ძალიან ბევრი მაგარი პროექტები იგეგმება, ბევრი მუსიკალური საღამოები, ცეკვის საღამოები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ძალიან მოხარული ვარ, რომ გაიხსნა ეს არაჩვეულებრივი ბაგრატიონ ჰოლი. ძალიან ისეთი ლამაზი სივრცეა, საინტერესო სივრცეა, სადაც შეიძლება ბევრი საინტერესო რამის გაკეთება და რა თქმა უნდა, მისასალმებელია, რომ ემატება ჩვენს დედაქალაქს სივრცეები, სადაც შეიძლება რომ გაკეთდეს ლამაზი საღამო. აი, ნებისმიერი თუნდაც გამოფენა, თუნდაც სალონური კონცერტი, ანუ მე რაც ვიხილე დღეს, ძალიან მაყოფილი ვარ. 16 დეკემბრიდან ბაგრატიონი ჰოლი განახლებული დარბაზით კვლავ მასპინძლობს სტუმრებს, როგორც შემოქმედებით მუსიკალურ საღამოებზე, ასევე კორპორატიულ წვეულებებზე. აქვე განთავსებულ სამოსელი პირველი შოურუმში ტრადიციული ქართული ტანის სამოსისა და აქსესუარების, ასევე კერამიკული ნაკეთობების დათვალიერება და შეძენაა შესაძლებელი. 16 დეკემბერს გაიხსნა ბაგრატიონი ჰოლი, საოცარი გარემო, მკვდრო სითბო, გემრიელი საჭმელები და მე მგონი ერთადერთი ესეთი სასახლე საქართველოში, სადაც არის რესტორანი გახსნა. ნელი და ასევე ამ სივრცეში გაიხსნა არაჩვეულებრივი ბრენდი ქართული სამოსელი პირველი და თქვენ გექნებათ შესაძლებლობა აქ მოსულებს დათვალიეროთ და შეიძინოთ ეს შესანიშნავი ნაკეთობები, რომელსაც აკეთებს სამოსელი პირველი და ასევე ქართული კერამიკა, რომელიც ასევე ამ სივრცეშია განლაგებული. 13 იანვარს ძველით ახალი წლის საღამოს ბაგრატიონი ჰოლი დავით გომართელისა და ანსამბლ შვიდკაცას კონცერტს უმასპინძლებს.